მიმდინარე კვირას რუსეთის სტატისტიკის ეროვნულმა სამსახურმა მთლიანი შიდა პროდუქტის მოცულობის წინასწარი მონაცემები გაასაჯაროვა. ოფიციალური უწყების შეფასებით, გასულ 2022 წელს რუსეთის ეკონომიკა 2.1%-ის შემცირდა, რაც IMF-ისა და თავად რუსეთის ცენტრალური ბანკის პროგნოზებთან შედარებით გაცილებით უკეთესი შედეგია. Შეგახსენებთ, რომ ომის საწყის პერიოდში საერთაშორისო სავალუტო ფონდი რუსეთის ეკონომიკის 6%-ის შემცირებას პროგნოზირებდა. Წლის ბოლოსათვის კი პროგნოზები გადაიხედა და საერთაშორისო ინსტიტუტები მთლიანი შიდა პროდუქტის 3.5%-ის შემცირებას მოელოდნენ. Tradițional, rostat tlianii și de produse moțiuloba, dolar și arga usajarovebia, tunța ceveni, gamotulebia, ceunepsro, amșemat rusetis economica, ori trilion, uzdahut miliard dolar și adgețrați, ținați alta ședare bit, ormozdauri miliard dolari, cemțirebuli mai ceunebelia. Garda minus ormozdauri miliardi dolari sa gasa toalice nebelia isitro. Naptobise de gazis realizații, cemțirebuli, cemusaulebi sponze, rusetis sahantipo bugetis deficite, ianuarși, uzdahut miliard dolar de gaizerda. Partea a drumului cu atât ertfeșim tauroba 25 miliarde de lei dacă ar fi vidreșe mosavale miigo. Am deficitul 600 de rusetis tauroba are erzomas mai mare. Am ჩორის ertfeșim schvele business abistuis mogebis gada să hadis gazarda risi sașoale bitat economici să amintor damate bit 8 miliarde de dolari să mogebas gegmas. La ce ხება სხვა ეკონომიკურ ინდიკატორებს. Წლიური ინფლაციის დონე რუსეთში ამჟამად 12%-იან ნიშნულზეა. ცენტრალური ბანკი კი 2023 წლის ბოლომდე ინფლაციის შემცირებას 5%-ამდე მოელის. Მომავალი წლის პროგნოზი 4%-ის ფარგლებშია. ცენტრალური ბანკის მონეტარული პოლიტიკა კი რუსეთში ისევ უცვლელად 7.5%-იან ნიშნულზე რჩება. რაც ეხება უკრაინის წინააღმდეგ დაწყებული ომის ადამიანურ მსხვერპლს. Sustat, ერთ წელში რუსეთის ფედერაციამ 100.000-მდე მებრძოლი დაკარგა, 200.000-მდე სამხედრო კი დაიჭრა. Ეკონომიკის შემცირების გარდა რუსეთი მსოფლიოს მასშტაბით სტრატეგიული მნიშვნელობის რეზერვებსაც კარგავს. Დასავლური სახელმწიფოების მიერ გაყინული რუსული აქტივების საერთო მოცულობა 400 მილიარდ დოლარს აღწევს. Აქედან 300 მილიარდი უშუალოდ ცენტრალური ბანკის რეზერვებზე მოდის. 100 მილიარდი დოლარი კი რუსი ოლიგარქების და კრემლთან დაკავშირებული პირების ქონებაა. Რუსეთი აგრეთვე სწრაფი ტემპით კარგავთ მსხვილ ინფრასტრუქტურულ აქტივებსაც. გაზპრომმა და როსნეფტმა ევროპის მასშტაბით რამდენიმე მილიარდის ღირებულების ქარხნები, მილსადენები და ენერგეტიკული ობიექტები დაკარგეს. Მოგესალმებით რუსული ენერგეტიკული კომპანიების მთავარ უპირატესობას მათი ფიზიკური აქტივები და ინფრასტრუქტურა წარმოადგენს. Პუტინის ამ გაუმართლებელ ომს კი სხვა ყველაფერთან ერთად ესეც შეეწირა.